76 წლის ლეილა გინტურს ომის შედეგად ნაკვეთების უმეტესი ნაწილი ეგრეთ წოდებული საზღვრის იქით მოექცა და მას შემდეგ მის დამუშავებას ვეღარ ახერხებს. ლეილა გინტურს ახლა მხოლოდ 10 მიასედი აქვს 1 ჰექტარი ფართობიდან, რომელიც მისი თქმით საკმარისი არ არის, რომ სახლისთვის მოსავალი მოიყვანოს. ვაიმე, ბევრი. ჩემი ნაკვეთები რაღა დამჭა 10 მიასედი დამჭაქეთ, დანარჩენი სულ მოყვა იქით, სულ იქით. Ერთი არის აი როგორც ეს გზა და აი აქ იმათი გზა მხოჩაია რა ასე და ჩემი არის ეგ და აბა იქ როგორღა ჩავიდე შიშით მეშინიან და ვეღარ ჩავდიოდა და იმასაც თავი დავანებე და იქ რომ მოხვა და მოხვა იმათაც თავი დავანებე დანებებული მაქ იქაც ანუ სოფლის მეურნეობას ვეღარ მისდევ ნუ თუ აქეთა გვაქვს აი სოფლის აი ამ ტერიტორიებზე კი რაღაცას ვაკეთებ მაგრამ იქით ძალიან ბევრს მოხვა მსხმოი არი ვაშლები იყო იმ ხელა ვაშლები და ისინი და მო ძალიან ბევრმა დაკარგეთ რა ოჯახი არ არის ისეთი ვინც იქ არ დაკარგა და ვინც აი არც ერთი ოჯახი არ არის რომ იქ ნაკვეთი არ წაქვარდეს ლეილა გინტურის მსგავსად ნაკვეთები დაკარგა ჯარიაშენის თითქმის ყველა მოსახლემ. ადგილობრივების თქმით სოფლის მეურნეობა მათთვის შემოსავლის წყარო იყო, რომელიც წლების წინ დაკარგეს და ახლა რაც დარჩათ იმის დასამუშავებლადაც შიშის ქვეშ უწევთ ყოფნა. ჩემი ნაკვეთები იქით მოყვა 50 მიასედი. აქეთ ამაქვს კიდე 30 მიასედი და შიშით ვერ შევდივარ, თუ შევდივარ და შეშინებული და აქეთ ეგეთ ვეყურები და რაღაცა და ან პოლიცია უნდა დააყენო რომ პოლიცია ან პოლიცია უნდა დააყენო რომ იმუშაო აი რაც შეეხება გზებსა ძალიან სუდი მდგომარეობაა კომპლექტი ზონა ბევრი ნაკვეთი მოექცა თქვენ ბევრი მოექცა 80 გექტარი რა 80 არა იქნება ეგრე 80 გექტარი თუ 100 გექტარი არ გუშები ნიკა თქვენ გავზომავდი და გამიდი ომის შემდეგ საოკუპაციო ძალების და ოსი სეპარატისტების კონტროლის ქვეშ სრულად მოექცა და ქართულმა მხარემ კონტროლი დაკარგა ცხინვალის რეგიონის 135 დასახლებულ პუნქტზე, რომელთა უმეტესობა იყო შერეული ქართულ ოსური. ევროკავშირის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით კონფლიქტის დროს დაიღუპა 850 ადამიანი, მათ შორის 365 ოსი, 170 ქართველი სამხედრო და 65 რუსი ჯარისკაცი. 100 000-ზე მეტი ადამიანი კი იძულებული გახდა დაეტოვებინა საკუთარი სახლგარი.